ქოცებო, არც პაპუაშვილს, არც კობახიძეს, არც ტევეიმედს, არც პოსტივის თავიანთ Facebook გვერდებზე არანაირი ქარდი და პოსტერი არ უდევთ კახეთის სასტუმროში მომხდარ ინციდენტზე. თუ არ ჩავთვლით პროკურატურის ორწინადადებიან მშრალ განცხადებას. ამ დროს ტევეიმედს უდევს განცხადება, პოსტერი, რომ თურმე გერმანიაში პომიდორი ესროლა გერმანიის მოქალაქემ, რომელიღაც გერმანელ პოლიტიკოსს და ის დააკავეს. და კახეთის სასტუმროს ინციდენტზე რატო ვერ საუბრობთ? იმიტომ რომ ხართ ლაჩრები და ერთის მხრივ ქართველების გეშინიათ და მეორეს მხრივ პუტინის. ამიტომ ვერც ერთ საკითხზე თქვენ ვერ ისაუბრებთ, რაც რეალურად ქართველებს აინტერესებთ. სანამ საქართველოში თქვენ იქნებით ნებისმიერი რუსი ოკუპანტი, ეგრეთ წოდებული ტურისტი, იმ თავითვე წარმოადგენს პროვოკატორს. იმიტომ რომ თქვენ ეგულებით მათ თავისიანად, თავისი ინტერესების დამცველად და ის ახალგაზრდა ქართველი კაცი კი გამოუშვით გირაოთი, მაგრამ ეს ხომ პრობლემას არ წყვეტ საბოლოოდ. ამიტომ ბრძოლა ბოლომდე ამ მავნებლების წინააღმდეგ და აუცილებლად გავიმარჯვებთ.